ეხლა ვარ ზედაზენზე. მაგარი ადგილია ძა. მონასტერი იკეთება 6 საათს, 7-ზე აღარ უშვებ. იქა და მოგვიწია ესე აქ დარჩენა. ტყეში. ძალიან კარგი ჰაერი არის და სიმშვიდეა. არავინ არ შემოდის ჯერჯერობით. შემოვლენ და მე დავიწყებ. არა, ინტერნეტი იჭერს კი. ინტერნეტი იჭერს. კაი ინტერნეტი არის. აი ისეთი გზა დააგეს. კაი ხანი აქეთ აღარ ყოფილა რამოსო. ხო, მოკლედ ავდით იქ მონასტერი იყო. მონასტერი რა სამლოცველო იყო. დარჩენა გვინდოდა არა რატომღაც დარჩენით არ დაგტოვეს თუ ვერ დაგტოვეს რავი ხა მე ხო არ ვეტყოდი დამტოვეთ მეტი. ეს გამოგვიშვეს რა. არა უშო რა გავათენებთ ხა და ხვალე ისევ წავალ და კითხებ დავუსმევთ. ყველა კითხვებზე პასუხიო არისო სახარებაშიო რა. კარგია თუ ყველა კითხვები პასუხი ყველაზე კითხვებზე პასუხი სახარებაშია, მაგრამ აჩნია ვინ როგორ და რანაირად გაიგებს ამ ყველაფერს. მათ შორის მეც ჩემი თამანდობით. იმიტომ რომ ორივე საინტერესო არის, რომ ორივე ნაირად უნდა გაიგო რა, ორივე ნაირად უნდა გაიგო. თუნდაც ეს ქრისტეს ჯვარცმის საკითხი რა. მე რომ სვავ კითხვებს მათაც აქვთ არგუმენტები და რა თქმა უნდა მართლა ესე წერია. რომ ჩვენ ქადაგეთ ჯვარცმულ ქრისტეს, თუმცა ეს ჯვარცმა არის მოკვეთა. სიკვდილი ცოდვისათვის. ანუ ჩვენ ფაქტიურად კოდრები ვართ ცოდვისათვის. რას ნიშნავს ეს სიკვდილისათვის კოდობა? რომ აღარ ექვემდებარება შენი სხეული უსამართლობას, ცოდვის ჩადენას, ბოროტების კეთებას ეშვები. ამას ნიშნავს ჯვარცმა. მე ჯვარცმული ვარ ქრისტესთან. ქრისტესთან ერთად თანა ჯვარს ვეცვიო. და მათ ვინც ქრისტესნი არიან, ჯვარსაცნეს თავიანთი ნებები და სრულებიო სხეულებთან ერთად. ხო არის ესეთი პასაჟი გალატელებს უწევს. და თვითონაც ნახებიან, რომ კი ეგრე არის. მაგრამ როგორც კითხვას დავუსმევ, რომ თუ ქრისტეს ჯვარცმა არის იარაღი და ეს ფორმის გამოსახულება საჭიროა, მაშინ როგორ იყო პავლე ქრისტესთვის ჯვარცმული თუ კი მას თავი მოკვეთეს? როგორ შეიძლება ჯვარცმა უბრალოდ ხის ფორმას მივაწეროთ, როცა პავლე მოციქული ჯვარზე არ მოუკლავთ და ამბობს ქრისტესთან თანა ჯვარცმული ვარ. როგორ იყო ჯვარცმული თუ პავლეს თავი მოკვეთეს? თუ ჯვარცმა ხის ფორმა არის. ეგ ერთი კითხვა, მეორე კითხვა. მეორე კითხვა არის ესეთი. იესო ამბობს მათესახარებაში, აიღეთ ჯვარი და შემომიდექით მე. ვინც ჩემსავით არ ატარაო ჯვარიო, ის ჩემი ღირსი არ არის. ხო, გადიდეთ ეგეთი რაღაცა. აქვს ნათქვამი. ხო, იესო ქრისტემ სიცოცხლეში რა ჯვარი ატარა? გოლგოთაზე გასაგებია, ხო, იქ ატარა და მე მიეხმარნენ, მაგრამ პირდაპირ გაგები თუ იესო ქრისტე ჯვარს ატარებდა და ჩვენც მოგთხოვა მისი ჯვრის ტარება, ხო, იმაღაცა ხის თრევა. მაშინ ჩვენც ესე პირდაპირ უნდა გავიგო და ის იესოს ჯვარი მთელი ცხოვრება ხის ფორმა უნდა ვათრიოთ? ანუ ამას გულისხმობ და იესო? დაფიქრდით პროსტა რა, რომ სქიზმაში მყოფი სასულიერო პირები, არ აქვს მნიშვნელობა ბერია თუ ვერია თუ ერისკაცია თუ მღვდელმთავარია თუ ვიღაცა არის, ყველა ამას გეკადაგებთ, რომ ჯვრით იმძლავრა ჯვამაზე და ჯვარი იარაღია, ჯვარი სამცხლოა, აი ჯვარია ყველაფერი და ჯვარცმა და ჩამოკიდებენ ყელზე დიდ ჯვარცმას. კარგი, ჩამოკიდებენ ჯვარცმას, მაგრამ საქმე რაში არის? ჯვარცმა თუ სამცხლოა და იარაღია ეშმაკთან ბრძოლაში, მაშინ პირდაპირ გაგებით იესოს სიტყვებიც აიქეთ და ო, გაწყვიტეს ინტერნეტი, რომ აზრი გამოწყვიტოს, მაგრამ ჩემ ფეხებს. აზრს მაინც ვერ გამაწყვეტინებენ. ხო, ნახე რა ხდება, უყურე. სადურტყავენ რა. ბოლო ჟამსო გამოჩნდებიანო ანტიქრისტესნიო და ქრისტეს ჯვარცმას უარყოფენ. და კარგი თქვა და ქრისტეს ჯვარცმას უარყოფთ. და მეც ანტიქრისტე ვარ.
თვითონ მართლმადიდებელი წინამამები ამბობენ, რომ ბოლო ჟამსო, სადაც დაინახავთო ტაძრებზე ოქროს გუმბათები და ოქროს ჯვრებსო, იქ არ შეხვიდათ, რადგანაც ეშმაკი არის. ეხლა ჩდება კითხვა. თუ ეშმაკი ვერ ეხება ჯვარს და ჯვარი არის ეშმაკის წინააღმდეგ საბრძოლო იარაღი, მაშინ ოქროს ჯვრიან ტაძრებში რატო არ უნდა შევიდეთ? ან იქ რა უნდა ეშმაკს, ხო? თუ ეგ ჯვარი რამიშველობა ოქროს იქნება თუ ხის, ეშმაკის წინააღმდეგ არის გამოყენებული. ანუ თავისავე ტყუილებს თვითონ ამბობენ რა. ამხელე მე მეორეც ახლა ნახე წეღა რაზეც გესაუბრებოდით იესო ქრისტემ სიცოცხლის მანძილზე თავის სიცოცხლის მანძილზე არანაირი ჯვარი არ ატარა და თუ იესო ამბობს რომ აიღე ჯვარი და შემომიდა მე აქ არ გულისხმობს ხის ფორმას და რატომღაც ეს მართლმადიდებლები იძახიან რომ დიახაც იესომ გოლგოთაზე ატარა ჯვარი ისე ლაპარაკობენ თითქოს დარწმუნებულები იყვნენ რომ იქ იყვნენ და ნახეს რა იესოს არ უტარებია ჯვარი ნიკოდიმოს სახარებაში წერია რომ იესო ქრისტე უკვე აწამეს იმ ბაღში, რომელზეც იგი შეიპყრეს, ანუ ჯვრები იქ გამზადებული დახვდათ. და მასთან ერთად ორი ავაზაკი მიჰყავდათ. და იმ თუ იესო ჯვარს ატარებდა, ის ორი ავაზაკისაც უნდა ეტარებიდნენ თავიანთი ჯვარი. ეს იქნებოდა სამართლიანი და სასჯელი, მაგრამ იესო ამას არ აკეთებდა. პირიქით, არანაირი ჯვარი იესოს არ უტარებია. ნუ მოკლედ წმინდა მამები დაждდრენო, მკეის კრებას ეძახის წმინდა მამებს. და 4 სახარება არჩიესო, კიო, აღიარებენ, ბევრი სახარებები იყო, ეს არის უკვე მე-4 საუკუნე. მე-4 საუკუნეზე საუბარი ხალხო. და ამბობენ, რომ ნიკოდიმოსის სახარება ეს არის არაკანონიკურიო. ბოლოს აღიარებინენ, რომ ნიკოდიმოსის სახარება არაკანონიკური კი არ არის, პირდაპირ არაებრაელის აღიარებაა ქრისტეს ღმერთობის. არაებრაელის, ფარისევლის აღიარება. და თუ ნიკოდიმოსის სახარებას არ იღებ, რომელიც იყო ქრისტეს მოწაფე და ეგეს თქვეს, რომ ქრისტეს მოწაფე იყო ნიკოდემოსი, მაგრამ არა მოციქული. მაშინ არც პავლე მოციქული არ ყოფილა ქრისტეს მოწაფე და მოციქული. პირდაპირ ამბობს ფარისეველი ვარ, კი არ ვიყავიო, ვარ. და პეტრეს ამხელს იმაში თვალთმაქცობაშიო, შენაო თვალთმაქცი ხარო პეტრე. წარმართებთან პურის ჭამაო გეთაკილებოდაო, ხო მე გადაждდა. და წინა დაცვას აპრავებდა პეტრე მოციქული და პავლე კიდე უარყოფდა წინა დაცვას. აი ესეთ დომხალი არის მართლმადიდებლობაში და ეს არის კონსტანტინეს ერესი. კონსტანტინე მაურდაურია და მე უთხარი კიდევაც ეხლა ბერებთან რო ვიყო, ბერები არიან თუ რა ვინც არიან, ხო? უთხარი რომ თუ თქვენ კონსტანტინე მიგაჩნიათ წმინდანად ან მოციქულთა სწორად, მე არა ვარ თქვენი ეკლესიის მიმდევარი და არც თქვენ არ მიმაჩნევთ ხართ სწორ მართლმადიდებლებად და სწორ მორწმუნეებად რა, ვისაც კონსტანტინე მიაჩნია წმინდანად ან მოციქულთა სწორად, მე იმ ეკლესიას არ ვაღიარებ. არ ვაღიარებ, იმიტომ რომ ჯერ თუ კონსტანტინე მოინათლა, ეგეც საინტერესო მოინათლა თუ არა, იმიტომ რომ კონსტანტინე მოინათლა, თუ მოინათლა არიანელი მღვდელმთავრისგან, ევსები ნიკომედიელისგან. იმისგან მოინათლა, ეგეც არიოზის მიმდევარი იყო. დააბრუნეს მე ეპისკოპოსობაში აღადგინეს. ანუ მე-4 საუკუნეში ეს კონსტანტინეს მღვდლები, რომლებიც ეს დღემდე მართლმადიდებლები და ეს ბერები და სასულიერო პირები აპრავებენ, დაждდრენ იქ თქვეს, რომ ნიკოდიმოსის სახარება არ ღვთის სულიერია, 66 სახარება იყო კიდე 4 თავის გარდა და დაждდენ და გადმოწერეს და მათე, მარკოზი და ლუკა და იოანე მიიჩნიეს ღვთისმსულიერად დაწერილ წიგნებად. კაი, დაუშვოდა ღვთისმსულიერია. კითხვა ხო ჩდება თქვენ დალოცულებო, რომ იმ 4-ვე კაციდან თუ დაიქცნენ და მოწაფეები გაიფანტნენ და არავის არ ენახებოდნენ და დაძდევდნენ მოსაკლავად და მით უმეტეს ჯვარზე არავინ არ ყოფილა, თუ ჯვარზე არავინ არ ყოფილა, ვინ ჩაიწერა იესომ რა თქვა ჯვარზე, ვინ მოისმინა? ალბათ ყურსასმენები, ნაუშნიკები ქონდათ რავი და გადაესწრეს თუ რასისტველებია просто აი წარმოიდგინე. ეხა იტყვე რომ იოანე იყო. კაი, იოანე იყო, ლუკა, მარკოზი და მათე სად იყვნენ? რომ იესოს სიტყვები მოესმინათ. მე ხა იტყვიან რომ ქალებმა მოისმინეს და ქალებმა გადასცეს. კაი, ქალებმა მოისმინეს, ქალებმა გადასცეს. ყველა სხვადასხვანაირად რატო ლაპარაკობდა ჭიქჭიქებს? ყველა ხო ერთ და იგივე მოისმინა. სხვადასხვანაირად რატო მოისმინდა? მით უმეტეს თუ ქალების მოწმეები ერთადერთი ქალები იყვნენ, ხო? იესომ რა თქვა ბოლოს სიტყვა ჯვარზე? ახსულდა მამა მიუტევე თუ შენს ხელს შევავედრებ ჩემს სულსა. რომელი ერთი თქვა ჯვარზე? ანუ ახსულდა თქვა ფარდა მერე ჩაიხა თუ ფარდა რო ჩაიხა მერე თქვა ახსულდა. ეგეც წინააღმდეგობები არის სახარებაში რა. და ამ ყველაფერს რო ვეკითხები, ვერ უკვე გიშორებენ თავიდან რა, როგორი ხა კაცი რო სახარებას წაიკითხო და წინააღმდეგობას ვერ ნახავ. შენ ან დოგმაში ხარ გაჭრილი, ან ჩვეულებრივი შეფეთქილი საფლავებს გევხათ, როგორც იესო, სართქვენ შედიხარ და აწყვას არ უშვებთ. ანუ რასაც წინააღმდეგებიან, ანუ ერთია ხო ამათი წმინდა არის ერთი. პაულესაც ხელზე იხოვა და იმ 4 თავსაც
თავისებურად აპრავება, მაგრამ ის თვითონ ოთხთავი გეუბნება, რომ მე არა ვარ ღვთისგან. ადამიანება შემქმნეს. ეს არ არის ღვთისგან დაწერილი, არ არის ოთხთავი ღვთისგან. მაგიტომ გააკრეს ნენოქის სიგნი და რა ქვია იმას. ნიკოდემოსის სახარება. ნიკოდემოსის სახარება უხსენ ცუდი გახდა ვერი რა. ეგო არ არის ეგ ადამიანის შეეულიაო, თან ვერც უარ. ადამიანის შეეული როგორ არის კაცო? იესო ქრისტეს კორთ დაღმის ფაქტებია და ამაღლების ფაქტები არა ებრაელისგან ჩაწერილი. რომ მოისმინა სანადაკაიახო ცუდად გახდა. ძის დაეყარნენ და შიმშილობა დაიწყეს. რომ გაიგეს ვინ მოკლეს სინამდვილეში რომ მართლა ამაღლდა მამალიხის მთაზე და არაზეთის ხილის მთაზე. და ეს ნიკოდემოსის სახარება იკითხებოდა წითელ პარასკევს, დიდსა პარასკევსა საკითხავი ერქვას. დიდსა პარასკევსა საკითხავი. აზარში იკითხებოდა და იყო და აღიარებინია ეგეც რომ იყო. კიო იყო, მაგრამო მე რო გამოყვესო და არა ღვთის სულიერად შერაცხეს. ვინ შერაცხა, ან რატო შერაცხა? თუ აქამდე აღიარებდნენ, მე რატო აღარ აღიარებს, მაგრამ სინამდვილეში ესენი თავის არ არსებობს რელიგია, რომელიც საკუთარ თავს არ ეწინააღმდეგებოდეს რა. ანუ ისეთი რაღაცა შექმნეს, რაზეც მე გადათქვა. ჯულის კანონით მღვდელს ეკრძალება თმის გზად ტარება, ანუ ყრულები და რაღაცები რა. და თვითონ ამბობენ რომ არა ჩვენ არ გვეხება ეს. ანუ რა იქ წმინდა მამები რო ლაპარაკობდნენ რომ უხდლებს უშლიდნენ გრძელ თმას, ადრე უშლიდნენ და არ შეიძლებოდა და ეხა შეიძლება? ეხა აღარ ეხებათ უხდლებს თუ რა ხდება? და კიდე რო იძახია ჯვარცმაო სამსხვერპლო არისო და ჩვენო სამსხვერპლო გვააქო და აგერო ჯვარცმას უნდა ემთხვიო და ჯვარცმა არისო, ხო? არც ერთი მოციქული ჯვარცმით არ დარბოდა. ჯვარი მოიტანა კონსტანტინემ. და ეგ კონსტანტინეს გამოეცხადა ეშმაკი და არა იესო ქრისტე. და უთხრა რომ ამ ჯვლითო იძლიო, ანუ ეგ რო ქრისტე ღმერთი ყოფილიყო, რატო ეტყოდა კონსტანტინეს ამ ჯვრითო გაიმარჯვეო და სისხლი დაღვარეო. იესო ქრისტე ომებისა და სისხლის ზღვის წინააღმდეგი იყო, ხო? შვიდობის მოსატანად. მაგრამ იმას ისაუნ შვიდობის მოსატანად არ მოვედი. კაი, შვიდობის მოსატანად არ მოხვედი. აბა ჯვარზე ვისეუნები, მამა აპატია არ იციანო, თუ კი შურიზება გინოდა, ხო? შურის საძიებლად მოხვედი და სამაგიეროდ გადასახდერად მოხვედი. რაღაც თქო მამას აპატია არ იციანო. შენს კვლელებზე რაღაც უცდობ და რატომ მეუნები რომ მტერი უნდა გიყვარდეს. თუ კი შენი პირით ეწინააღმდეგები საკუთარ თავს. ჯერ ეუნები რომ ვინც მარჯვენაში შემოგარტყავს მარცხენა მიუშვირო და შენ თუ შენ როგორც საგარტყავენ მარჯვენას არ უშვენ, რატომ ცემო თუ მართალი ვარო ეკითხე. რა ვიცი ვისაც მარჯვენაში შემოვარტყეს ყველა მართალი იყო? თუ მტყუნეს ურტყავდნენ მარტო მარჯვენაში და მარხებს არა. თუ მტყუნებს ურტყავდნენ მაშინ ქრისტიანებსაც ატოვებდა ვინც მარჯვენაში შემოგარტყავს მარჯვენა მიუშვირო, მარცხენა მიუშვირო. თვითონაც არ ასრულებდა ამას. და მე მაგე გადაიტანეს და არა იგი იმიტომ თქვა რომ მე ხო ვაციმინა თავიო და წინააღმდეგობა არ გავუციო. საერთოდ არ უნდა ეთქვა ეგეთი რაღაც. და იქ არსად არ წერია ის მეორე ლოყო მეუშვიო. არ წერია, პირიქით გაუპროტესტა. თუ მართალი ვარ, რატომ ცემო კაცო? თვითონვე არ ღვობს იმას, რასაც აწესებს. ეხა მაგას გეტყვით კიდე. ირაკლი, ხეს ხوار გეშლი უნდა ჩაწერო ხო შენა? ირაკლი. არესმის. ხო, აი სამარიტელი ქალის ამბავი ავიღოთ. რა სამარიტელი ქალთან სამარიაში მივა ერთ-ერთ ქალაქში. და ჭასთან იაკობის ჭასთან ზის და მოვა ქალი და წყალზე ჩამოვარდება ხო საუბარი რომ ესეონება დამალევინა წყალიო და ესეონება რომ აბა არაფერი გაკასავსებიო და შენო ებრაელი სამარიტელ ქალს რო გომთხოვო რომ წყალი ამოსებინო და წადიო შენ ქმარს დაუძახიო და მოიყვანეო და მე მოგცემ ცოცხალ წყალს ხო მე რო ეუნება წყალზე რო საუბრობს არ ამყავს ქმარიო ეს სამარიტელი ქალი ეუნება კაი შენ თუ ქმარი არ აყავსო ხუთი ქმარი ყავდაო და ეხა ვინც ყავს ისიც არ არის შენი ქმარი. ანუ ეს ქალი იყო მრუში, ჩვეულებრივად ბოზობდა რა, ქმრებს იცვლიდა. და იესო პირდაპირ ამოს მათესახარების მე-19 ხეს ხوار გიშლი აქ. არა. ლაივი ჩაწერე. არა, შენ არ შენ. ხო და იესო მათესახარების 19-ის მე-19 თავის მე-19-ში ამბობს რომ ვინც გაშვებული შეერთოს მეუღლოდ იმისა რომ ქმარი ღალატობს თუ ქმარმა გააგდო თუ არ უმრუშია. ხო ჯერ ერთი მრუშობაზე ჩაქოლვა იყო, არავინ არ გააგდებდა სახლი და მრუშობის გამო პირიქით ჩაქოლავდნენ. ანუ აქ არის რომ სიძო არ ჩაუდენია მრუშობის ფაქტი არ არის და ცოლი აითვალწუნა სხვა მოეწონა და ცოლს რო ხელი არ შეეშალა ამ კაცის სრულების დაკმაყოფილებაში და მეორე ცოლის მოყვანაში აგდებდა ანუ მოსეს გაყრის კანონი მაგითო დადგინდა რომ ცოლებს ხელი არ შეეშალათ კაცის ხურტურების დაკმაყოფილებაში და ამ მოპანღურეს ეს ქალი და გამოაგდეს ეს ომს რომ ვინც ასეთი ქალი გაუშვას
ხმლისგან დაწუნებული და გამწარებული და მიტოვებული ქალი გაუშვას და ეს ქალი სხვაზე გათხოვდეს მრუშობს. გაიგე? ანუ მოსე დაადანაშაულა მრუშობის თანამონაწილეობაში. ხელშეწყობაში. ფაქტიურად რა, მრუშობა ღმერთს არ დაუდგენია, მოსემ დაგადგინა თქვენს გამო და ესე იგი რა გამოდის რომ თუ მე ვიღაცა ცოლის გარდა ვიღაც სხვა ქალი მომეწონა და ცოლი ამაში ხეს მიშლის რომ ჩემი ეს ავადმყოფური აზრები განვახორციელო, მე ეს ქალი უნდა გავაგდო სახლიდან და ამაში მოსე მეხმარება. თორე სხვაგარად უნდა მივაკლა ის ქალი რომ ხელი არ შემიშალოს ჩემი ცხოველური ჟინის დაკმაყოფილებაში სხვა ქალი ცუდად მოყვანაში. წარმოიდგენ რა ავადმყოფური სარწმუნოება იყო იმ დროს, რასაც იესო დაუპირისპირდა და ესენი მეუბნებიან რომ იესო ქრისტე იყო ისო ძველი აღთქმის ღმერთი. კაი, იესო ქრისტე თუ ძველი აღთქმის ღმერთი იყო, იქ დავითი ვისეუნება 27 ფსალმში. თავისი საქმეების მიხედვით თუ გადაუხადეო. ბოლო-ბოლო ვეღარ გავი იესო ქრისტე მიმტევებელია, შურის მაძიებელია, ცოდვილების დასაღუპად მოდის, მოსანანიებლად მოდის. რისთვის მოვიდა, რისთვის მოკვდა, თუ კი შურის აძიებლად მოდის, ხო და თავის კვლელებზე შური უნდა იწიოს. აი ესეთი ახლატურები არიან ხალხო მართლმადიდებლები და ეს მართლმადიდებლობის ბრალი არ არის. იმიტომ რომ ის არიოზელები ძიძახდნენ რომ მართლმადიდებლები ვართ. არიოზის ეპისტოლე რო წაიკითხო, ევსები ნიკომედიას რო წეს, იძახის რომ მართლმადიდებელი ვარ. მაგრამ ამათ რო კითხო, არიოზი მწვალებელი იყო. კიდე არის წმინდა მამები არიან, უამრავი წმინდა მამა რომელიც გააქრეს. პირდაპირ ამობენ ერთ-ერთი ის წმინდა მამა დამოვიწყდა ის წიგნი რო დაწერა დაიცადე რომელი წიგნი იყო დამოვიწყდა რა მოკლედ კვირელი არა თეოდორი კვირელი არა აი დამოვიწყდა ის წმინდა მამა ვიცი ყურა სულ სხვადასხვანაირად აწევს რა ღმერთიო არ მოდის საკუთარი თავიდან ღმერთი არ ბადებს საკუთარ თავს სალამინი თუ რაღაც ესეთი ეს თქვა რა სალამინელი როგორ დამოვიწყდა წმინდა მამის სახელი ეპიფანე სალამინელი ხო ეპიფანე კვიპრელი თავის წიგში პანარიონში აი სად გამახსენდა ხედავ იქ მივედი გავვითიშე ახალ გამახსენდა მაგრამ ეხა გამახსენდა ეპიფანე კვიპრელი პირდაპირ წერს რა რომ ღდლებსაც ეკწალებათ თუ თმის გაზრდაო ანუ ეს კურულების მოშვებაო და ამ ბერემა დაიწყეს ერთი ამბავი ვაუ არაო ეგ ღდლებს არ გვეხებაო ეგო შენ ერისკაც გეხებაო რომ უშორება არის მამაკაცზე გძელითმო კარგი რა თუ ძმა ხარ რა ანუ პავლე მოციქული იქ სხვებს მიმართავს და ღდლებს არ მიმართავს აბა ეპიფანე კვიპრელი ღდლებს ატო გულისხმობს მეძავთან მსგავსად თუ თმებსაც იშოვენ არ ღვევენო მოციქულთა სწავლებას ჯურის კანონი და მოციქულთა დადგენილებების მიხედვით მღვდელსაც და ერისკაცსაც ეკრძალება თმის გაზრდა და წვერის გაკრეჭა. წვერი არ უნდა გაიკრეჭო, უნდა მოუშვა. ეს არის მოციქულთა კანონების დადგენილება. ეხება მღვდელსაც და ერისკაცსაც. მაგრამ ამათმა გადააკეთეს ყველაფერი სათავისოდ მოარგეს.